მასპინძელო! აი, მაგრამ იმას. დრო-დროს ძახილი აღვიძებს ქოხმახს. და აღარ თავდება მერე ხვევნაკ 20,000 დაფიცება. მაგრამ ლაფაროში მაინც ისმის ქათმის კრიახი, ჭადის მცხოვლის ხელების ტყაპატყუპი და გაუთავებელი მივითვი ბატონო. ბოდიში ბატონო, სხვა დროს უკეთესად გაგიმასპინძლებთ. იმერეთია ეს ბატონებო. იმერეთი. როცა თბილისიდან წამოსული მატარებელი წიფის გვირაბს მოაკივლებს, ფხიზლდება იმერეთი. ფეხქვეშ ეგება ყველა მგზავრს, ეპატიჟება და ამბავს უყვება თავის თავზე. თუ გულიგავს არ შეიძლება რეჩხი არ იყოს და ამ კუთხის შნო და ეშხი არ შეიცნოს. მინდორ მინდორ, ყანა ყანა ყოყოჩობს, თითო თითო განდაგანა ყარვაჩო. მიგაცილებს იმერეთის ნიავი ფიანდაზად გიშლის მთებზე გადასულ თეთრ აფრიან ისლებს და დაგახვედრებს სტუმრისათვის მუდამ ღია ჭიშკარს. მოდი, ნახე და მიცანიო გიწვევს ჩემი იმერეთი და ჩანგს გამოგატანს აკაკის ჩამოკრულს ირაოსავით რომ ესმის მისი ხმა მთელ საქართველოს. რომ ქვემო იმერეთში გალაქტიონის მოვარდნილი პოეზია შეგაგებოს, კლდიაშვილის გმირთა გალერეა მოინახულო და მიხვდე რომ რაც ნაღდი და ქართულია აქ არის ამ ულამაზეს კუთხეში ასე მზისფრად ოქროსფრად რომ აელვარა და ტილოზე გადაქარგა დავით კაკაბაძემ თავისი ჯანდოსნული ფონით. მოდი ვნახე და მიცანიო გიწვევს ჩემი იმერეთი. ქონგურს უფებენ უქ მერიონს. ფოხვის ყელივით ნაიფრად აზიდულად სადა თვალს ავლებს მიდამოს. წყალწითელას ხეობაში ჩაკარგულა წმინდანთა ძვად შესალაგი. მახლობელ გორაზე კი ასე ხსნიერი და ჭაბუკი დგას გელათი. დავითის ძვლები უმაგრებს ფუძეს და მზესავით უძლებს მეღდატე ხასა და ქარტეხილს. ეხ, სხვა თაფლი აქვს სათაფლიას. ლორთქუბალახებს, ხეებს, მიწას და მათოობელი სურნელი ազდის დინოზავრის ნაკვალევში ცრემლივი დგება თოვლის ნაჟური. საფირონი ქარი გადაუვლის ვარდების ქალაქს, სახლის სახურავებს დააწიოკებს, მაგრამ ხალხს ვერას დააკლებს. თბილია მოსიყვარულე და ერთგული. აზვირთებული რიონი გადარეულ ყვირილას ჩაეკვრეს უბეში, რომ ერთად გავიდნენ ზღვებზე და ქვეყანას მოსდონ. იმერელთა ამბავი. იმერეთში ყველა ნატვრას აიღებენ. სიყვარულს დაეწევთ ბატონებო. ჩამობრძანდით იმერეთში და იპოვნით. დაკაცებს აუცილებლად. მინდორველად მიმობნეული მარჯნისფერი ყვავილი ხელში აიღე და ჩუმად ჩასჩურჩულე. საბოლოო. მაპო. აუ დედისწყვრელი კონცერტი გამოდის. იმერეთზე, ქუთაისზე, გებრიელი ლამაზი. რაც გამომივიდა? ლამაზი.